გაზეთებს გამომცემლები იმიჯისთვის და ისტორიის გასაგრძელებლად ინარჩუნებენ, რადგან მიღებული შემოსავალი გაყიდული გაზეთებიდან ძალიან მცირეა. სულ უფრო იშვიათად შეხვდებით ადამიანებს, რომლებიც ინფორმაციას გაზეთიდან იღებენ. ადამიანების დიდმა ნაწილმა ჯერ ტელევიზორიდან დაიწყო ინფორმაციის მიღება, შემდეგ კი სოციალურ მედიაზე გადაერთო. სოციალური ქსელების მოხმარების ისედაც მზარდი მონაცემები პანდემიის პირობებში მნიშვნელოვნად გაიზარდა. სწორედ ამიტომ ფლედექსმა ჩაატარა კვლევა, სადაც მკვლევარები ამერიკის შეერთებულ შტატებში ადამიანებს ეკითხებოდნენ, რომელ სოციალურ ქსელს იყენებდნენ ყველაზე ხშირად ინფორმაციის მისაღებად. გამოკითხულთა პასუხები ასე გადანაწილდა: ფეისბუქი 35.8%, ტვიტერი 17%, იუთუბი 16.3%, რედიტი 12.4%. სხვა 12.7%. გამოკითხულ ამერიკელთა 5.8% კი სოციალურ ქსელებს საერთოდ არ იყენებს. კვლევარები ამბობენ, რომ ადამიანები, რომლებიც ინფორმაციას სოციალური ქსელებიდან იღებენ, პანდემიის დროს ახალი ამბების გასაცნობად იმაზე მეტ დროს ხარჯავენ, ვიდრე აქამდე. საშუალოდ დრო 15 წუთით გაიზარდა. ალბათ ისევე როგორც მე, თქვენც ბოლო 3 თვის განმავლობაში ხშირად ხვდებათ ახალი ამბების სათაურებით: დაინფიცირდა, გარდაიცვალა, დაიხურა და ასე შემდეგ. კვლევარები დაინტერესდნენ, როგორ მოქმედებს ჩვენზე ეს ინფორმაცია და დაადგინეს, რომ ფსიქიკური პრობლემები გაუარესდათ იმ ადამიანებს, რომლებიც ინფორმაციას სოციალური ქსელებიდან იღებენ. უცვლელი დარჩა ან გაუმჯობესდათ მდგომარეობა ადამიანებს, რომლებიც ახალ ამბებს გაზეთიდან ეცნობიან. კვლევარებმა ასევე გაარკვიეს, რომ ის ადამიანები, რომლებიც ახალი ამბების მისაღებად YouTube-ს იყენებდნენ, ფსიქიკურ პრობლემებს ნაკლებად უჩივიან. თუ თქვენ ახალი ამბების მისაღებად სოციალურ ქსელ Facebook-ს იყენებთ, უნდა იფრთხილოთ, რადგან კვლევებით გაირკვა, რომ ბოლო 3 თვის განმავლობაში ის ადამიანები, რომლებიც ახალ ამბებს Facebook-იდან იღებდნენ, ფსიქიკურ პრობლემებს უფრო უჩივიან, ვიდრე მანამდე. ყველაზე ცუდი შედეგი აჩვენა სოციალურ ქსელ Reddit-ის მომხმარებლების კვლევამ. 57% ამბობს, რომ პლატფორმიდან ბოლო 3 თვის განმავლობაში მიღებულმა ინფორმაციამ მათ ფსიქიკური პრობლემები შეუქმნა. კვლევარები ფლედექსიდან ამბობენ, რომ ამას თავის მიზეზები აქვს. სოციალურ ქსელებში ხშირია არასწორი ეგრეთ წოდებული ფეიკ ნიუსების გავრცელება, რაც ხშირად ადამიანების შეშინებას, პანიკისა და გაურკვევლობის შექმნას ისახავს მიზნად. მიუხედავად იმისა, რომ პლატფორმები ცდილობენ ახალ ამბებს ებრძოლონ, ბრძოლა ყოველთვის დროული და საკმარისი არ არის. ფლედექსში ფიქრობენ, რომ ამ მხრივ ყველაზე კარგი მდგომარეობა სწორედ YouTube-ზეა. შეიძლება სწორედ ყალბი ახალი ამბები იყოს იმის მიზეზი, რომ ადამიანები, რომლებიც ინფორმაციას გაზეთიდან იღებენ, თვლიან, რომ ბოლო 3 თვეში პრესიდან მიღებულ ინფორმაციას მათზე გავლენა არ მოუხდენია და ფსიქიკური პრობლემები არ შეუქმნია. მეტიც, მათი დიდი ნაწილი ამბობს, რომ მიღებული ინფორმაციით მათი ფსიქიკური მდგომარეობა გაუმჯობესდა. იმისათვის, რომ ჩვენი მოწყობილობების ეკრანები ჩავაქროთ, ძალიან დიდი ნებისყოფაა საჭირო, თუმცა სპეციალისტები გვირჩევენ, რომ ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. აქვე ისინი ამბობენ, რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევამციროთ დრო, რომელსაც სოციალურ ქსელებში ვხარჯავთ.